გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ Minecraft-ს, მაგრამ გასწავლით ტრაპი და შეიძლება შემოგვარი დატრაპა. ეს ძალიან მარტივი არის. გჭირდება cobblestone-ი. ნიშნულობა არ აქვს, ესეთი თუ გინდა აიღე. ესე გააკეთეთ. იცოდე. ერთი ეს გატეხეთ. ყველანი ხვდება რომ მარტივია, გადავხდე. მაგრამ შენ ვერ ხედავ ამას და ჩავარდები. აი ესე. ცოტა ასე გააკეთეთ. აი ძალიან დიდ ხანს ვერ ჩახვიდე, მე გაშლილ მაპზე ვარ ეხლა, მაგრამ ვოიდში ჩავარდებ. და მკვდარი იქნებ. თუ ელაიტრა არ გაქვს მაგალითად. აი, მივდივარ. ო, მარტივია, მაგრამ ჩავარდები შენ. გამოკიდების მეთოდში მარტივად შეგიძლია გამოიყენო ეს. ეს ჩეინი ძალიან კარგად ფარავს cobblestone-ს. Cobblestone-ი ფარავს chains. იმიტომ რომ კარგად იტევ სწორად. და მეორე არის აი ის. თუ აიღებ და აი ესე იზამ და ჩათხრი ერთს, ნიშნულობა აქვს რამდენი ქენი ჩათხარე. ახტები. მოდი. ამ და გადაახტე. მოდიხარ. დიდი უნდა გავაკეთო მე. აი ესეთი. ეხლა ვერ გადაახტები. ესე ჩავარდები. მაგრამ თუ სისწრაფით მიდიხარ და ჩაკუძვაც და წვები, არ ჩავარდები. მე ტელეფონზე ვარ, ამიტომ ცდი. არა, არ გამოდის ტელეფონს. კომპიუტერზე ვინც ხართ, შეგიძლიათ გააკეთოთ. მე არ მაქვს კომპიუტერი, ამიტომაც ვერ ვიზამ. მაგრამ მოქმედებს ის. აი ეხლა გამოვიდა. ჩაკუზული გადახვალ. არა, ეს სისწრაფეში უნდა ქნა. ესე ვერ გაიგე. მაგრამ ეს ტრაპი მოქმედებს და შეგიძლია ცადო. რაც გინდა გაუკეთე ამას. ჩემი საყვარელი ეს ტრაპი არის. ჩემი ძმა დავტროლე ერთხელ. და იმოდის არ მოქონდა. აი, ნახვამდის შემდეგ ვიდეომდე.